დააბრუნდით პირდაპირ ეთერში სტუმრებთან ერთად. დღევანდელი გადაცემის ბოლო სტუმრები გახლავთ ჩვენი ქალბატონები, არაჩვეულებრივი ქალბატონები, პროექტის ხელმძღვანელი და პროდიუსერი, ჯგუფის და პროექტის ხელმძღვანელი ბატონი ქალბატონი თამარ ხვედელიძე უკაცრავად და პროდიუსერი ქალბატონი ლიკა გელენიძე პროექტისა ერთხელ ბავშვობაში. დილამშვიდობის მადლობას მოგახსენებთ მომბრძანებისათვის. აღსანიშნავია ის, რომ ეს გადაცემა უკვე დაიწყო, გავიდა, პირველი გადაცემა უკვე შედგა ჩვენს ეთერში. ძალიან კარგი პროექტია და უფრო დაწვრილებით ამ პროექტის შესახებ ჩვენს მაყურებელს რა უნდა თქვენ მოახსენებთ, თუ რას მოიცავს და ამ გადაცემის მეშვეობით ვის შეხვდებიან ჩვენი მაყურებლები. კი ბატონო, მოგესალმებით და მადლობა მინდა მოგახსენოთ, რა თქმა უნდა, მოწვევისათვის და ამ პროექტზე ყურადღების გამახვილებისათვის. ეს პროექტი თავდაპირველად აღნიშნავ იმას, რომ ამ პროექტს აკეთებს იგივე ჯგუფი, რომელიც ამზადებდა წინა პროექტს ბავშვები მუზეუმში, რომელიც იყო წარმატებული საკმაოდ. მინდა გითხრათ და აქედან გამომდინარე გადავწყვიტეთ უკვე რომ რაღაც თამამად გადაგვედგა მეორე ნაბიჯი. რა თქმა უნდა, მეორე ნაბიჯის გადადგმა უნდა ყოფილიყო უფრო ღირებული და უფრო წინ გადადგმული უნდა ყოფილიყო ეს ნაბიჯი. ძალიან ბევრი ვიფიქრეთ, რა შეიძლებოდა გაკეთებულიყო, რომელიც იქნებოდა ღირებული არამხოლოდ მაყურებლისთვის, ასევე ტელევიზიისთვის და შეიქმნებოდა ერთგვარი ოქროს ფონდი აი ამ ბავშვების ჭრილში, ესე ვთქვათ. და გავაკეთეთ გადაცემა მოზარდებისთვის. ეს არ არის მხოლოდ ბავშვებისათვის, ეს არის უფრო მოზარდითაობისათვის, 10-დან 15 წლამდე დაახლოებით და მათი მშობლებისათვის. ყოველთვის სათაური არის რომ ერთხელ ბავშვობაში ეს აღნიშნავს მხოლოდ იმას, რომ ან ბავშვებისთვის არის ეს, რა თქმა უნდა, და რადოს ამ აი დიახ, ამ სახელში დევს ცნობილი ადამიანების ბავშვობა. აქ ოღონდ საუბარია აუცილებლად დავკონკრეტდები ისეთ ადამიანებზე, რომლებმა შექმნეს ეპოქა თავიანთი მოღვაწეობით და ეგრეთ წოდებულ კორიფეებზე, შეიძლება ითქვას, იმიტომ რომ ამის მაგალითები არიან სწორედ ის ადამიანები, რომლებიც უკვე ჩვენ ჩავწერეთ, ვთქვათ იგივე გურამ დოჩანაშვილი, ომარ მხეიძე და ასე შემდეგ. ყველას არ დავკონკრეტდები, არ ვიტყვი, ხო ცოტა სიურპრიზსაც დავტოვებ მაყურებლისთვის. და აქ არის სწორედ მათ ბავშვობაზე საუბარი, ისინი გვესაუბრებიან თავი სწორედ აი რა მოხდა ერთხელ მათ ბავშვობაში. ანუ ეს მე მეკითხა კონკრეტულ ერთ მომენტს იხსენებ, და ზოგადად მოხდა ბავშვობის თავი. იცით როგორ არის თავიდან საუბარი იმაზე, უშუალოდ ვთქვათ რაღაც გართობაზე და ასე შემდეგ, არამედ თიმ ღირებულებებზე ზუსტად, რითაც ისინი იზრდებოდნენ და დღეს ფიქრობენ. და იცით რომ სწორედ ეს არის ამ პროექტის ღირებულება, რომ ამ პროექტში გამახვილებულია ყურადღება ვთქვათ ისეთ თემებზე, როგორიც არის მაშინდელი ურთიერთობები ოჯახთან, დედმამასთან, მეგობრებთან, სამშობლოსადმი დამოკიდებულება, სწავლისადმი, წიგნებისადმი და აი რაღაცა თავიანთი ისტორიებით ესენი რაღაც მესიჯებს უგზავნიან, ესე ვთქვათ, ბავშვებს. ისე რომ რაღაც ქვეცნობიერად დაილექოს მათ ცნობიერებაში, ამ ბავშვების ცნობიერებაში და აქვე დავკონკრეტდები, რომ აქ საუბარი არ არის მხოლოდ მათ ბავშვობაზე, დაბადებიდან დღემდე თუ კი რამე გაუკეთებიათ, ყველაფერი არის ეს მიწოდებული მაყურებლისათვის, რომ არ იყოს მშრალი მხოლოდ ბავშვობა არ იყოს. ქრონომეტრაჟი გადაცემისა რა ხელა? ქრონომეტრაჟს რაც შეეხება, გაჩნია რესპონდენტი, იმდენად საინტერესო ისტორიებს ყოფიან, რომ შეიძლება იყოს 9 საათი, 20 წუთი და ასე შემდეგ. საკმაოდ 9 საათზე მეტი ზოგადად არ არის, იმიტომ რომ ჩვენ ყოველთვის ვითვალისწინებთ ფსიქოლოგების აზრს, რომლებიც გვეუბნებიან, ხო, რამდენი შეუძლია მიიღოს ბავშვი. ეს კვირაში ერთხელ გავა თუ როგორ იქნება? კვირაში ერთხელ გავა და შემდეგ დავამეზობთ დღე, საათი, თუ ვიცით, როდეს გავა ხოლმე. რა თქმა უნდა, ყოველ კვირას გვიყურეთ 6 რომ დააკლდება 20 წუთი გადაცემაში ერთხელ ბავშვი. საბედნიერო ძალიან ბევრი ადამიანი ყავს ჩვენ ქვეყანაში, ჩვენ ქალაქში, ვისი ბავშვობას და ვისი ინფორმაციას და ვისი ისტორია ძალიან საინტერესო იქნება არამხოლოდ ბავშვების, ალბათ მშობლებისთვისაც და იმედი მაქვს დიდი ხანი იქნება ეს გადაცემა და მართლაც საინტერესო ყოველ ისეთი ადამიანების ბავშვობის მოსმენა თან აგრეთ არ არის მარტო ბავშვობის კონკრეტულ მომენტზე. ჩვენთვის უკვე ძალიან საინტერესო ამ გადაცემის ისტორია. ჩვენი კორიფეები, ასე ვიტყოდი, არიან ჩვენი გადაცემის სტუმრები, რისთვისაც მადლობას ვუხდით მათ. და მე მედავდნენ რომ ჩვენი ახალგაზრდებისთვის ნამდვილად მისაბაძი იქნება თითოეული მათემატიკალი. აი თქვენ ახლა აღნიშნეთ ფსიქოლოგების ჩევა და მაინც რომ დავუშვათ
შეიძლება ეს ზუსტად ვერ ვთქვა, მაგრამ რა ასაკიდან შეიძლება უყუროს ბავშვმა ამ გადაცემას? დაახლოებით ეს არის გამომდინარე იქიდან, რომ უფრო ღირებულებებზეა ვთქვა და უფრო მიხვდეს. დაახლოებით 9-10 წლის ასაკიდან, იმიტომ რომ მესამე კლასელი ბავშვი. დიახ, იმიტომ რომ პირველად სულ ვამბობ ხოლმე, რომ ტესტირებას ჩემი გადაცემისას გავდივარ ჩემს შვილებთან. ჩემი უფროსი ბავშვი მეხუთე კლასში გადადის, 10 წლის ხდება და იმდენად მოეწონა, ესე იგი ეს ნამდვილად სწორად არის გათვლილი ყოველთვის ვამბობ. მაგრამ მოხდა ესეთი რაღაც, რომ გუში როდესაც გავიდა გადაცემა ეთერში, დაგვირეკეს ბავშვებმა, არა მხოლოდ და მშობლებმაც, რომლებმაც თქოს, რომ აი ძალიან დიდი სიამოვნებით გიყურეთ და მოგეხსენებათ ეს ცოტა პატარა ხრიკი ვიხმარეთ, ესე ვთქვათ, და ყოველთვის როდესაც გადაცემას ვამზადებთ, ვთვლით არა მხოლოდ ბავშვებზე, არამედ მათ მშობლებზეც, იმიტომ რომ ისინი ძალიან კრიტიკულები არიან და ყოველთვის ადევნებენ თვალყურს, რას უყურებენ თავიანთი შვილები. ამ მხრივ ჩვენ ვიტყვი, რომ განებივრებულები ვართ. გადაცემის მომზადების პროცესი იქნება ძალიან საინტერესო და შრომატევი. სიამოვნებით თქვენ იღებთ ეს რესპონდენტს და აღნიშნავ აუცილებლად წამყვანის დამოკიდებულებას. ეს არის 13 წლის პატარა გოგონა, რომელიც აღფრთოვანებული არის თვითეულ ადამიანთან შეხვედრით, მათთან გასაუბრებით და აი ამას ყველაფერს ძალიან აფასებს და უხარია ახლა ამასახში ამხელა ბუმბერაზ ადამიანებთან შეხვედრა პატარა რაღაცა. აი მერე ისე ბავშვობაში მაგას უნდა გახსენიოთ, რომ გაიზრდება. ზოგადად ამ პერიოდში. შემდეგ ასეთ უფრებს უნდა აღნიშნო. გურამ დოჩანა ფილმა წიგნი უსახსოვრა. და მოკლედ ესეთი რაღაცები ცხდება საკმაოდ სასიამოვნო ფაქტები და თუ გაგვოცნებ და დაგვიანოსებ შემდეგ კვირის სტუმარი ვინ იქნება გადაცემის? გურამ დოჩანაშვილი, ყველასათვის საყვარელი გურამი. ამ როლს საყვარელი წერელი და შესანიშნავი პიროვნება და ბატონი გურამთან მქონია ერთხელ ისეთ პირადი ურთიერთობა და წარმოვიდგინე როგორი იქნება ბავშვებთან ისეთ თბილი რაღაცნაირი თანდაყოლილი ფანტასტიკური მოსაუბრი და წარმოვიდგენია რა სიამოვნება იქნებოდა გადაცემის ჩაწერისას და რა სიამოვნება ელის მაყურებელს. ნამდვილად და იცით რა, ერთ რაღაცას დავამატებ აუცილებლად, რომ როდესაც მოგეხსენებათ იწერება მასალა, უწერთ რამდენიმე კამერით და ძალიან ბევრს უწერთ, რომ ეს შევინახოთ თავი და არ ვშლით ამ შავ მასალას, იმიტომ რომ ეს არის ოქროს ფონდი მართლაც. მაყურებელს მიეწოდება შემდეგ უკვე დამონტაჟებული 20-წუთიანი, 25-წუთიანი მასალა, მაგრამ იმის გარდა ჩვენ გვაქვს სათქა 3-საათიანი შენახული სამუდამოდ. დიახ, ნამდვილად. და თვითონ სოფომ გუკითხა გადაღების პროცესი და ეს ძალიან მნიშვნელოვანია ამაზე საუბარი, ალბათ იმიტომ რომ ჩვენ ვითვალისწინებთ იმას, რომ გვაქვს ესეც საოცარ ადამიანებთან გადაცემა და ინტერვიუ ჩასაწერი და ამიტომ ეს პროცესი ძალიან დიდხანს გრძელდება ხოლმე მომზადების. ჯერ მივდივართ მათთან ვესაუბრებით, დაწვრილებით ვეცნობით მათ ბიოგრაფიას აბსოლუტურად და ვცდილობთ რომ უშუალოდ კავშირში შევიდეთ გადაღებამდე. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ გადაღებაზე რომ მივდივართ აბსოლუტურად ხვდებიან როგორც ეს ძველ ნაცნობებს, კარგ მეგობრებს და ეს გვაძლევს საშუალებას რომ მივიღოთ მათგან ისეთ საინტერესო მასალა და ისეთი ინფორმაციები. და სულ ყოველთვის ვამახვილებთ ყურადღებას, რომ ახლა მოგეხსენებათ, სულ ცენტრში არიან, მაგალითად ომარ მხეიძე ყოველთვის ცენტრშია. ძალიან გთხოვთ, აი რაც არ გისაუბრიე, სხვასთან იგნებ ჩვენთან მოყვეთ ის. ყველაფერი ნავაპარაკებია. საინტერესოა ბავშვოთ, თვითონ გადაცემა იწერება მათთან სტუმრად თუ სადმე რაღაც პავილიონია თუ სადმე გვინდა ინტერიერი. მათთან ეწევით, სახლში ვეწევით. სახლში საუბრობთ. გარემო გვინდა შევქმნათ მაყურებელს, სად გაატარეს ბავშვობა. მათ გარემოში. აჰა. ასე ფოტო შეიძლება გაქვთ რა ქვია, მოხილვა. დიახ, ჩვენ გვაქვს აი ესეთი ერთგვარი ჩვენი საფირმო ნიშანია. ესე ვიტყოდი, რომ გადაცემის ბოლოს ბავშვობიდან დღემდე ყველა ფოტოთი ხო რაღაცა ესე მათი გამლილი გზა და თვითონაც მე რომ ვაჩვენებთ ხოლმე რაღაც ისე უჩუყდებათ გული და ის ვაიმე თქვენ ჩვენ ბავშვობა გაგვახსენეთ რა ბედნიერები ვართ და ისე ჩვენ ხოლმე ჩვენ ხოლმე ჯერჯერობით რომ ელინო სტუმარს რაღაცა თანამდებობის გამო რაღაც ელე მორდ ეს გამ თავი შეეკავებინო სანდავშოთ არა ხო? ნამდვილად ვიტყვი, განმეორდები რომ რომელ რესპონდენტთანაც ჰქონია ურთიერთობა და გვითქვამს რომ საპატრიარქოს ტელევიზიიდან სტუმრობთ, აუცილებლად დიდი სიამოვნებით დაგვთანხმებიან. კიდევ არაერთი ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვანი პროექტი გველის წინ და თუ შეგვიძლია ამის შესახებაც რომ ვისაუბროთ, 20 წუთით თქვათ თუ ვინდა მთლიანად ნუ გამხელთ, ნუ საიდუმლოს ასეთ გადასვიფზა დაუტოვოთ მაყურებელს, მაგრამ მაინც ჩავყენოთ საქმის კურსში თუ რას უნდა
გამარა ჩვეულებრივი ჯგუფისგან. პირველ რიგში, ვისარგებლებ შემთხვევით და ძალიან დიდ მადლობას გადაუხდი არხის ხელმძღვანელობას, რომელიც გვაძლევს უდიდეს სტიმულს, რომ აი ეს ხაზი, საბავშვო ხაზი, განვავითაროთ. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. მოგეხსენებათ, რადგან ჩვენი პირველი პროექტი აღმოჩნდა ძალიან წარმატებული და ჩვენ დღემდე Facebook-ის გვერდზე გადაცემას თავის Facebook-ის გვერდი ქონდა, დღემდე ვღებულობთ წერილებს. რატომ აღარ გადის, რა ხდება უბრალოდ იმიტომ, რომ ამოიწურა ეს პროექტი თავისთავად, მან ამოწურა და გადავედით ამიტომ მხოლოდ და მხოლოდ სხვა ახალ პროექტზე. აქედან გამომდინარე გაჩნდა სურვილი და იდეა, რომ კიდევ უფრო შეემატოს გადაცემები, ამ არხ საბავშვო გადაცემები, ამ მხრივ ეს ხაზი განვითარდეს უფრო მეტად ტელევიზიაში და უფრო მრავალფეროვანი. ეხლა მიდის საუბარი რამდენიმე პროექტზე, ჩამოყალიბებულები ვართ უკვე რა თქმა უნდა თავიდან ბოლომდე, მაგრამ მოდი ცოტა ხანს არ დავკონკრეტდები. ხო, თუმცა ძალიან კარგია, რომ ეს დავაანონსეთ, რომ არის კიდევ რაღაც პროექტებზე. ხან სახე არსებობს არაერთი პროექტი, ეს ძალიან მნიშვნელოვანია სწორედ ეს საბავშვო ხაზი, იმიტომ რომ სწორედ ბავშვობიდან იწყება ყველაფრის სიყვარული, ყველაფრის აღქმა, მიწოდება და ამ ინფორმაციის მოგროვება, რაც არის ღირებული ნამდვილად. ჩვენ ტელევიზია ცდილობს, რომ სწორედ ამას გაუსვას ყოველთვის ხაზი, რომ მიეწოდოს ბავშვი იქნება, მოზარდი იქნება თუ ზრდასრული ადამიანი, ყოველთვის საჭირო, მისთვის ღირებული და აუცილებელი, რაც არის მისი სულისთვის მასაზრდოებელი. და საკუთარ ნიმფონზე რომ ეხა დღესდღეობით რას ვიყურებ, ხა რა საკუთარი ფილმები გადის თუ დავუშვათ რა ეს თამაშია იმ ბავშვის კომპიუტერში, არ ამგონია ეს რა მათთვის რაიმე სული ღირებულობა წარმოადგენს. ბავშვი ამას ვერ ხვდება რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ეს არის ეხლა და ამ კუთხით ესეთ პროექტები მნიშვნელოვანია, ესეთი გადაცემები მნიშვნელოვანია და რა თქმა უნდა ჩვენი არის ერთ-ერთი მიმართულება ეს არის და ძალიან გიხარია რომ თქვენ ესეთი კარგი იდეები მოგდით თავში და ანებირო ჩვენს აყურებს და იმედი გვაქვს რომ კიდე არაერთ ასეთ გადაცემას შესთავაზეთ მაყურებელს. აი როგორ ფიქრობთ, რა დაახლოებით რამდენი ხანი იქნება ეს გადაცემა ეთერში, აი რამდენი სეზონი? რთული ამის გათვლა და პროგრამის რესპონდენტები ბევრი შეიძლება იყოს, მაგრამ აი თუ არის ამას საუბარი ხო, დავით რაღაც კონკრეტული ორი სეზონი, ერთი სეზონი, სამი სეზონი. ამ ეტაპზე ვფიქრობთ, რომ ეს იქნება ორი სეზონი, საგაზაფხულო, საზაფხულო და საშემოდგომა, ეს გაზაფხული, ზაფხული ერთი. და საშემოდგომა, დაახლოებით 6 თვიანი პროექტი უკვე დევს. და შემდეგ უკვე ვნახოთ, როგორ განვითარდება მოვლენები და იმის და მიხედვით ვნახოთ, იმიტომ რომ ამოუწურავია თემა მართლაც და კრიტერიუმები გვაქვს ძალიან რთულად შესარჩევი ეს. მე როგორ ხდება ხოლმე ეს კითხვა, მე მინდოდა ზუსტად რომ რესპონდენტები შეერჩევა მრავლად არიან. ხო, ზართული გამორჩა. ბუნებრივია რომ ამ რესპონდენტების გადარჩევა ბუნებრივია ხო ამ გადაცემებისთვის. აი როგორ არჩევთ ხოლმე თქვენ, რომ აი უშუალოდ ამ დღეს უნდა მივაწოდოთ ინფორმაცია ამ კონკრეტული ადამიანის შესახებ? პირველ რიგში ვიკრიბებით ჯგუფი და ჩამოვწერთ ძალიან ბევრ რესპონდენტს. მე მინდა აბა ყოველს თავის ვერსია, ეს. ყველა ვის რა მოუვა, მე უკვე რა გაკეთა მაღირებული ვთქვათ თავის შემოქმედებით სამშობლოსთვის, ოჯახისთვის, ადამიანისთვის, აი რა შეიძლება იყოს მისაბაძი, რომ აი განსაკუთრებული რომელია აქედან და როგორ შეუძლია ამ რესპონდენტს მიაწოდოს მესიჯები მაყურებელს. ანუ ძალიან ბევრი კრიტერიუმი გვაქვს, ამის გარდა კიდევ არის ძალიან ბევრი დეტალი და ეს ხდება ყოველ კვირას, აბსოლუტურად ყოველ კვირას თავიდან იწყებს ჩამოწერას და რაღაცა მივდივარ სულ წინ და წინ ვცდილობთ, რომ აი ამ სიას კიდევ რაღაცები დავამატოთ, ვიღაც შევამატოთ, კიდევ რაღაც ინფორმაცია შეიძლება მოვიპოვეთ აი ამის შესახებ და აი ეს ამიტომ უნდა იყოს ეთერში, ეს არ უნდა იყოს ეთერში და ასე შემდეგ მიდის გაცხრილვა და ძალიან ის ნაგი შეხედა საინტერესოა, რომ თქვით ბატონო მარხედევის საუბრობთ, რომ მართლა არის ამდენიმე ადამიანი, რომელიც არერთ გადაცემაში გვინახავს ინტერვიუ მოგვისმენ, თითქოს ჩებაშ დავაშტილებ, რომ ახალი აღავნა გვითხრას. არის ეს ახალი ამ ერთხელ ბავშვობის თემიდან? ნამდვილად არის. ნამდვილად არის, იმიტომ რომ მაშინდელი ურთიერთობები, მაშინდელი დამოკიდებულება ოჯახისადმი აბსოლუტურად სხვა იყო და რაც შეეხება ბავშვების გახსენებას, ეს უფრო ბადებს რაღაც ახალ-ახალ ისტორიებს ახსენდებათ თვითონ ახალ-ახალ ისტორიები და ეს ერთვებიან საუბარში. მათთვის საოცარ სამაში მოგზაურობენ. საოცარი, საოცარი. ძალიან დიდი მადლობა უნდა მოგახსენოთ მოგზაურობისათვის, წარმატებებს გესურვებ და ყოველ კვირას რომელსაც შევახსენოთ მაყურებელს. ექვს რომ დაკლდება 20 წუთი გვიყურეთ. აუცილებლად გვიყურეთ და დიდ სიამოვნებას მიიღებ და ბევრ საინტერესო რამ შეეთხოვ და აყურებინეთ ბავშვებს ამ გადაცემისთვის. დიდი მადლობა. ბავშვებთან ამ არჩეულებრივ ადამიანებთან ერთად.